ჯარი პირველი ეს არ ეხება იმ სასამართლო საქმეს, რომელსაც სასამართლომ, რომელზეც სასამართლომ გამოიტანა გამომართლებელი განაჩენი, ეს ეხება იმ განცხადებებს, რომელიც სასამართლოს მიმდინარეობის დროს ზეწოლის მიზნით განაცხადეს ალასანიანმა წულუკიანმა. ალასანიას ეპიზოდში მე ვედავები მას იმ განცხადებაზე, რომელიც მან განაცხადა საინფორმაციო საშუალებებით, რომელსაც მე მივიწვისე 9 მილიონი ლარი. მეორე შემთხვევა წულუკიანთან დაკავშირებით, რომელმაც განაცხადა, რომ მე ვითომდაც ვახდენდი მოწმეებზე ზეწოლას. ასე რომ ეს არის სამოქალაქო სარჩელი და ეხება საზოგადო ბოდიშის მოხდათ იგივე საინფორმაციო საშუალებებით, რომელსაც ის განცხადება იყო გაჟღერი. ირაკლი ალასანიას განცხადებით, კალანდაძემ ბიუჯეტიდან 9 მილიონი აიღო და ეს ბინის საღებლად და მოსაწყობად გამოიყენა. თავდაცვის მინისტრის ინფორმაციით, თანხა, რომელიც კალანდაძემ დახარჯა ჯარისკაცების კვებისთვის იყო გამოყოფილი. მინისტრის განცხადებით, გიგი კალანდაძე მუნდირის ტარების ღირსი არ არის. ისეთი ადამიანები, რომლებიც 9 მილიონს სახელმწიფო ბიუჯეტს, იმ ბიუჯეტს, რომელიც განსაზღვრულია მეომრისთვის, იმ ბიუჯეტს, რომელიც განსაზღვრულია მეომრის კვებაზე, იმ ბიუჯეტს, რომელიც განსაზღვრულია ჩვენ შეიარაღებაზე, ხელს მოკიდებს და საკუთარ ბინას იყიდის და ბინას მოიწყობს, ესეთი ადამიანები ჩემი გადმოსახედით მუნდირის დარების ღირსი არ არიან. ამიტომ მათ განცხადებებსაც ბუნებრივია სერიოზულად მე ვერ ავხო. გენერალი კალანდაძე მას შემდეგ, რაც მან დაუმსახურებლად მოსამართლისგან მიიღო გირაოს შესახებ გადაწყვეტილება, ცდილობს მოწმეებზე ზეწოლას. არა და წინასწარი პატიმრობა იმას კი ანიშნავს, რომ ადამიანი იუსტიციის მინისტრმა ან ვინმე ცნობდამნაშავეთ. არა, ეს იმას ნიშნავს, რომ გამოძიებას პირი სჭირდება თავისთან იმისთვის, რომ ამ ადამიანმა ან არ გაანადგუროს მტკიცებულებები, ან არ იაროს სამეგრელოს რაიონ, როგორც ამას კალანდაძე თურმე აკეთებს და ამას მე კიდე გადავამოწმებ, იმიტომ რომ მე დავაკავე. ეგ უნდა მეკითხა, თქვენ და არსებობს ინფორმაცია, ანუ ეს დადასტურებულია თუ? ამიტომ ვამბობ, რომ გადავამოწმებ მეთქი, თუმცა რახან ვამბობ, ესე იგი, მაქვს საფუძველი, რომ ეს საჯაროდ თქვა.